ამჯერად კოლბი მიზანში ამოიღო ისეთი ფიგურები, როგორებიც არიან ისლამ მახაჩევი და ჩვენი სიამაყე, ილია თოფურია. საუბარია მებრძოლთა პროფკავშირების შექმნაზე. იდეა მარტივია. სპორტსმენები გაერთიანდნენ, რომ UFC-ს მეტი ფული გამოსცალონ. მაგრამ კოვინგტონი თავისი ჩვეული მწარე სტილით ამბობს, რომ ეს ზღაპარია. რატომ? იმიტომ, რომ ვისაც რეალური გავლენა აქვს, მათ დანა ვაიტი ჯიბეებს დოლარებით უსვებს. დიახ, პროფკავშირი კარგია, მაგრამ ილია, ისლამი, ხაბიბი ისინი ძალიან ბევრს გამოიმუშავებენ. თითო ჩხუბში 5 მილიონამდე იღებენ. რატომ უნდა აიხედონ იმ ხელის წინააღმდეგ, რომელიც აჭმევთ? აცხადებს კოლბი. მოდით ანალიტიკურად შევხედოთ. მართალია კოლბი? ნაწილობრივ, როცა ილია თოფურიაზე ვსაუბრობთ, ჩვენ ვხედავთ არა მხოლოდ მებრძოლს, არამედ გენიალურ ბიზნესმენს. გავრცელებული ინფორმაციით, ჩარლს ოლივეირასთან პოტენციური ბრძოლისთვის ილიას ჰონორარი 3.4 მილიონ დოლარამდე აღწევდა. ეს არ არის უბრალოდ ხელფასი, ეს არის პრემიუმ კლასის სტატუსი. ქართველებს გვაქვს ერთი თვისება, ჩვენ ვიცით საკუთარი თავის ფასი. ილიამ ეს ამერიკაშიც დაამტკიცა. ის არ არის ტიპური მებრძოლი, რომელიც მხოლოდ მემკვიდრეობაზე საუბრობს, როგორც მახაჩევი. ისლამი ამბობს, ჩემთვის მთავარი ქამრებია. ილია კი პირდაპირ ამბობს, ეს ბიზნესია. 28 წლის ასაკში ის უკვე პენსიაზე და ფინანსურ სტაბილურობაზე ფიქრობს. აბა გინახავთ ქართველი, რომელიც ხვალინდელ დღეზე არ დარდობს? ილია უბრალოდ ამას პროფესიონალურად აკეთებს. მაგრამ აქ არის ერთი მაგრამ. კოვინგტონი ცდილობს ისე წარმოაჩინოს, თითქოს ჩვენი მატადორი მხოლოდ საკუთარ თავზე ფიქრობს. თუმცა ანალიზი აჩვენებს, რომ ილია თავისი მაღალი მოთხოვნებით რეალურად წევს თამასას ყველა მებრძოლისთვის. თუ პატარა ქვეყნის წარმომადგენელი მილიონებს ითხოვს და იღებს, ეს ნიშნავს, რომ სხვებსაც აქვთ შანსი. თუმცა პროფკავშირების შექმნა UFC-ში აქამდე ყოველთვის კრახით სრულდებოდა. 2016 წელს ისეთმა ლეგენდებმაც კი, როგორებიც არიან სენტ პიერი და ველასკესი, ვერაფერი გააწყვეს. რატომ? იმიტომ, რომ UFC-ში სოლიდარობა იშვიათი ხილია. ყველა თავისი თავისთვისაა, ზუსტად ისე, როგორც თბილისის საცობებში. ყველა თავის გზას ეძებს. და აი ყველაზე საინტერესო მომენტი. გავრცელდა ხმები, რომ ილიას შესთავაზეს ბრძოლა ისლამ მახაჩევთან, მაგრამ ჰონორარი იყო სასაცილო. ილიას მენეჯერმა მალკი კავამ პირდაპირ თქვა, მოგცეს ციფრი, რომელზეც მაშინვე უთხარით არა. შედეგად ილიამ აირჩია ჯასტინ გეიჯი, რადგან ეს ფინანსურად უფრო ლოგიკური იყო. აი აქ ჩანს ქართული ხასიათი. არავის დავაჩაგრივნებთ თავს, მით უმეტეს ფინანსებში. მოდით ცივი გონებით გავაანალიზოთ. რატომ ამბობს მალკი კავა, ილიას მენეჯერი უარს ისლამთან ბრძოლაზე? იმიტომ ხომ არა, რომ ილიას ეშინია? რა თქმა უნდა არა. საქმე იმაშია, რომ ილია თოფურია არის მებრძოლი, რომელმაც UFC-ს თამაშის წესები შეცვალა. ის არ არის უბრალოდ თანამშრომელი, ის პარტნიორია. როცა დანა ვაიტმა მას ისლამთან ბრძოლა შესთავაზა თეთრ სახლში, დიახ, იყო ასეთი გეგმებიც. ციფრები, რომლებიც მაგიდაზე დადეს, ილიას გუნდისთვის შეურაცხმფელი აღმოჩნდა. ჩვენ მოგცეს თანხა, რომელიც იმაზე ბევრად ნაკლები იყო, რაც ადრე მოვითხოვეთ. ამის შემდეგ კომუნიკაცია გაწყდა, ამბობს კავა. ეს არის ანალიტიკური მომენტი. ილიამ ითის თავისი market value, საბაზრო ღირებულება. ის ხედავს, როგორ იყიდება მისი მაისურები საქართველოში და ესპანეთში, როგორ იმატებს ნახვები. მან იცის, რომ ისლამ მახაჩევთან ბრძოლა არის სუპერ ბრძოლა და ამისთვის UFC-მ ჯიბეზე ხელი უნდა გაიკრას. ახლა შევხედოთ მეორე მხარეს, ისლამ მახაჩევს. ისლამი სხვანაირი ტიპაშია. ის დაღესტნური სკოლის წარმომადგენელია, სადაც ხაბიბის ჩრდილქვეშ გაიზარდა. მისთვის მთავარია ლეგასი, მემკვიდრეობა. ის ამბობს, რომ ფული მეორე ხარისხოვანია, მაგრამ კოვინგტონი აქაც გვეჭხირება და ამბობს, ისლამი იმიტომ არ ჩხუბობს ფულზე, რომ ის უკვე მილიონერია. და მართალიცაა, ჩემპიონობის შემდეგ მახაჩევის შემოსავალმა $3 მილიონ გადააჭარბა თითო ბრძოლაში. აქ ჩნდება ლოგიკური კითხვა. რატომ უნდა გარისკონ ამ ბიჭებმა თავისი სტატუსით სხვების გამო? წარმოიდგინეთ, თქვენ ხართ ილია თოფურია. გაქვთ ყველაფერი, ქამარი, დიდება, ფული და უცებ ვიღაც გეუბნება, მოდი გაიფიცე, რომ მე-20 ნომერმა მებრძოლმა $500 მეტი აიღოს. ეს რთული მომენტია. კოვინგტონი ამტკიცებს, რომ სანამ ტოპ ვარსკვლავები, როგორიც ჩვენი ილია, არ იტყვიან თავის სიტყვას, UFC-ში არაფერი შეიცვება. მაგრამ ილიას სხვა გეგმა აქვს. ის პატრიკ ბეტ დევიდის პოდკასტში პირდაპირ ამბობს, მე 28 წლის ვარ, ჩემი პიკია, მაგრამ მე უკვე ვამზადებ ნიადაგს იმისთვის, რაც იქნება ჩხუბის შემდეგ. ეს მხოლოდ სპორტი არაა, ეს ჩემი ოჯახის მომავალია. ეს სიტყვები ბევრ ამერიკელ ფანს ეხამუშა, მაგრამ ქართველ კაცისთვის ეს ძალიან ნაცნობი რამეა.
ჯერ ოჯახი, ჯერ საქმე და მერე სხვა დანარჩენი. ილია არ აპირებს 40 წლამდე ოქტაგონზე თავის გახეთკვას. მას უნდა რომ ახალგაზრდა მდიდარი და ჯანმრთელი წავიდეს სპორტიდან. თუმცა ანალიტიკოსები ვთანხმდებით ერთზე. ილიას უარი ისლამთან ბრძოლაზე დაბალი ანაზღაურების გამო და ჯასტინ გეიჯისთან მოლაპარაკება ეს არის სუფთა წყლის ბიზნეს მანიპულაცია. გეიჯი უფრო მოსახერხებელი მეტოხია ფინანსურ თვალსაზრისით და რისკიც ნაკლებია. კოლბი კოვინგტონი კი აგრძელებს ყვირილს. ის ამბობს, რომ ილია და ისლამი სისტემის ნაწილები გახდნენ, მაგრამ მოდით გულახდილად ვთქვათ. კოლბი თვითონაც ამ სისტემის ნაწილია, უბრალოდ მას ნაკლებს უხდიან და შურია აქვს. ხუმრობა იქით იყოს და კოლბის თანაშოუმენები ყოველთვის პოულობენ მიზეს სხვების გასაკრიტიკებლად. ახლა მთავარი კითხვა, რა მოხდება თუ ილია და ისლამი მაინც შეხვდებიან და იქნება თუ არა ეს ისტორიული მომენტი მებრძოლთა უფლებებისთვის, თუ ეს მხოლოდ მორიგი დიდი ჩეკი იქნება. როგორც ანალიტიკოსი გეტყვით, UFC-ის ისტორიაში მებრძოლთა პროფკავშირი ყოველთვის იყო მითი, რომლითაც ახალბედებს აშინებდნენ. მაგრამ ილია თოფურიამ სულ სხვა გზა აირჩია. ის არ ელოდება, როდის შეიცვლება სისტემა. ის სისტემას აიძულებს მას მოერგოს. კოვინგტონი ამბობს, რომ ილია და ისლამი გაყიდულები არიან, რადგან ხმას არ იღებენ დაბალ ჰონორარებზე, მაგრამ მოდით სიმართლეს თვალებში ჩავხედოთ. როცა ილია თოფურია უარს ამბობს ისლამ მახაჩევთან ბრძოლაზე დაბალი ანაზღაურების გამო, ის რეალურად ომს უცხადებს UFC-ის მონოპოლიას. ის ამბობს, მე არ ვარ თქვენი გლადიატორი, რომელიც ხურდებისთვის იბრძოლებს. მე ვარ ბრენდი. ქართული ხასიათი სწორედ აქ ვლინდება. ჩვენ არ გვიყვარს, როცა ვინმე ზემოდან გვიყურებს, მით უმეტეს, როცა საქმე ჩვენს შრომას ეხება. ილია ხედავს, რომ ხაბიბ ნურმაგომედოვმა თავისი კარიერით უზარმაზარი ფინანსური იმპერია შექმნა. ხაბიბს აღარ წირდება ჩხუბი, მას თავისი ბიზნესები აქვს. ილიასაც ზუსტად ეს უნდა. 30 წლამდე დაამტკიცოს, რომ ის საუკეთესოა, აიღოს თავისი მილიონები და მერე ალბათ თბილისში ან მადრიდში დავინახავთ დიდ ბიზნესმენად. ბევრს უკვირს, რატომ ვფიქრობ პენსიაზე 28 წლის ასაკში, ამბობს ილია. იმიტომ რომ მე მინდა ცხოვრებით ტკბობა და არა ტრაუმებით სიარული მთელი ცხოვრება. ეს არის თანამედროვე MMA-ის რეალობა. მებრძოლები მიხვდნენ, რომ დანა ვაითი მათ არ დაეხმარება, როცა კარიერას დაასრულებენ. ამიტომ კოლბის კრიტიკა ილიას მისამართით, თითქოს ის სხვებს არ ეხმარება, ცოტა სასაცილოა. ილია ეხმარება ყველას იმით, რომ ძვირად ყიდის თავის თავს. თუ ის აიღებს 5 მილიონს, ხვალ მეორე ქართველი მებრძოლი მილიონს მაინც მოითხოვს. ეს არის ჯაჭვური რეაქცია. და ბოლოს მინდა გკითხოთ თქვენ, ჩემო ერთგულო მაყურებლებო. თქვენი აზრით, ჩვენს მატადორს აქვს მორალური პასუხისმგებლობა, რომ სხვა მებრძოლების უფლებებისთვის იბრძოლოს. თუ ის მართალია, როცა მხოლოდ საკუთარ და ოჯახის მომავალზე ფიქრობს. UFC-ში მეგობრობა და სოლიდარობა იშვიათია. იქ მხოლოდ ძალა და ფული ჭრის. ილია თოფურიამ კი ორივე მოიპოვა. კოლბი კოვინგტონი კი ალბათ ისევ გააგრძელებს ლაპარაკს, სანამ ვინმე ოქტაგონზე ისევ არ გაუჩუმებს იმ გრძელ ენას. რა ფიქრობთ? დაწერეთ კომენტარებში. უნდა გაერთიანდნენ მებრძოლები თუ ყველა თავის თავზე უნდა ზრუნავდეს. არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა. ჩვენ ერთად გავარჩევთ ყველა დიდ ბრძოლას.